ჩემი ცოლი ლოგინში ნულია. გეგორება ქვა მიწევს გვერდით. ეზიზღება სექსი და არც მალავს ამას. ბინძურიაო და არაჰიგიანურიაო მეუბნება და ჩემზე არ ფიქრობს. უკვე საყვარელი გავიჩინე და ვიცი რომ ხვდება, მაგრამ არაფერს მეუბნება. იმიტომ რომ იცის რომ რო დავარებო საყვარელს თავი, მაშინ მას მოვთხოვ ლოგინს და მას კი ეს არ აწყობს. ორი მცირეწლოვანი შვილები გვყავს. 6 წლის და 8 წლის. არ მინდა რომ შვილები უმამოდ გაიზარდნონ, თორე უკვე დიდი ხანია დავანგრევდი ოჯახს. როგორც ფსიქოლოგმა და ოჯახის თერაპევტმა მირჩიეთ რამე, ძალიან ცუდ დღეში ვარ ქალბატონო თამარ. საყვარელო გამომწერებო, აი 40 წლის გამომწერი მამაკაცის წერილი, რომელიც მივიღე პირადში. ამ ვიდეოს ბოლოში მივცე მამაკაცს ჩემ რჩევას და მაინტერესებს დამეთანხმებით თუ არა, დაეთანხმებით თუ არა ჩემს რჩევას, მაგრამ ახლა ცოტა დაუთმოთ ყურადღება იმას, რა უნდა ხდებოდეს ამ ქალის ორგანიზმში და თავში, რომ ასე იქცევა. როცა ქალს ეზიზღება სექსი, ეჩვენება ბინძურად ან არაჰიგიენურად, აქ შესაძლებელი ვარიანტებია, რომ ქალბატონის ცხოვრებაში, ბავშვობაში იყო ინცესტი. ანუ ბავშვმა გამოიარა ისეთი სექსუალური გამოცდილებები, რომლებიც ბავშვს არ უნდა გამოიარა. ან ვიღაცა ოჯახის წევრისგან, ან მეზობლისგან და ასე შემდეგ. ან მისი მშობლები ძალიან ცუდად იხსენიებდნენ ამ თემას, ინტიმს, ეძახდნენ ბინძურს, არაჰიგიენურს, საზიზღარს და ასე შემდეგ. და ქალბატონს ჩამოუყალიბდა შეგრძნება, რომ ეს ძალიან სასირცხვილო და ძალიან ცუდი თემაა. სხვათა შორის, ძალიან ხშირად მეც მწერენ პირადში ვიღაცა ქალბატონები, ხშირად ქალბატონები და მეუბნებიან, როგორ არ გცხვენიათ, რომ ამ თემას განიხილავთ. საქმე იმაშია, რომ მე არაფერს არ განვიხილავ ისეს, რასაც თქვენ არ მეკითხებით და თქვენ არ მთხოვთ, მაგრამ როცა ასე ითვლება, რომ ეს თემა არის სასირცხვილო, მაშინ როცა ასეთი აქტუალურია და ოჯახების გადარჩენაზე არის ლაპარაკი, ესე იგი ეს მასშტაბური ქართული პრობლემა და აქ აუცილებელია რომ რაღაცა გავაკეთოთ, რომ ოჯახები გადავარჩინოთ. მესამე, თუ ქალბატონი ასე იქცევა და არ უნდა მას სექსი თავის ქმართან, შეიძლება არ მოსწონს მას თავისი ქმარი ფიზიკურად და ამას ვერ ეუბნება. კიდე შესაძლებლობა არის ის, რომ ქალბატონი შეიძლება იღებს არასასიამოვნო შეგრძნებებს, შეიძლება პროცესის დროს, ინტიმის პროცესის დროს მას რაღაცას ტკივა, არ სიამოვნებს და ამაზეც ვერ ლაპარაკობს. ამიტომ ასე ავდგეთ და ქალბატონი გავკიცხოთ და გავშორდეთ და ოჯახი დავანგრიოთ, ვთვლი, რომ არ შეიძლება იყოს მიზანშეწონილი, სანამ არ გაირკვევა რაშია საქმე და ქალბატონი არ დაიწყებს შველის ძებნას. მაგალითად, თუ ქალბატონი უსმენს ჩემ ვიდეოს, აუცილებელია, რომ წავიდეს გინეკოლოგთან, იმ შემთხვევაში, თუ მას რაღაცა აწუხებს, მაშინ როცა ინტიმი აქვს მეუღლესთან, არ სიამოვნებს, ან სტკივა, ან წავიდეს სექსოლოგთან. თუ იყო ინცესტი, ან თუ მშობლები ცუდად იხსენიებდნენ სექსს, აუცილებელია, რომ ქალბატონი წავიდეს ფსიქოლოგთან და ელაპარაკოს ამ თემაზე. მაგრამ ამის ასე დატოვება არაფრით არ შეიძლება, იმიტომ რომ აქ რეალურად არა მარტო მასზე და მის ქმარზეა ლაპარაკი, არამედ ბავშვების მომავალზე და ბავშვების ბედნიერებაზე. ახლა რაც შეეხება მამაკაცს. მე მესმის, რომ მამაკაცი რეალურად არის რთულ მდგომარეობაში. აბსოლუტურად ნორმალური ამ შემთხვევაში, რომ ასეთ მდგომარეობაში იყო. მაგრამ ახლა ავიღოთ და ვთქვათ, რომ რახან ქალბატონს არ უყვარს სექსი და მოდი ოჯახი დავანგრიო ამის გამო, მე ვთვლი, რომ ეს არ უნდა იყოს მიზანშეწონილი. ქალბატონმა, რა თქმა უნდა იცოდეს, რომ როცა ის თხოვდებოდა, მას უნდა გაიაზრებინა, რომ სექსი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტი ოჯახის შექმნის. სექსის გარეშე ოჯახი არ არსებობს. ამიტომ ქალბატონმა უნდა აიღოს თავისი პასუხისმგებლობა ამ ამბავში და მიხედოს ამ საქმეს, ხოლო მამაკაცმაც უნდა აიღოს თავისი პასუხისმგებლობა და დაელაპარაკოს ქალს და მისცეს დრო. აუცილებელია თუ არ მოხდა ქორწინებამდე ლაპარაკი, რაც არ ხდება ხშირად საქართველოში, სხვენიათ ეტყობა თავიდანვე ამაზე ლაპარაკი, თვლიან, რომ სიყვარული, რომანტიკა უფრო მნიშვნელოვანია და მერე შეეჯახებიან ასეთ პრობლემას. სიყვარულთან და რომანტიკასთან ერთად ეს თემაც უნდა განიხილოს მანამდე, სანამ დაოჯახდებიან. მაგრამ თუ ეს არ მოხდა, ახლა უნდა მოხდეს ეს ლაპარაკი. მამაკაცმა უნდა აიღოს თავისი პასუხისმგებლობა და უთხრას ამ ქალბატონს, რომ მე ასე აღარ შემიძლია, მე ძალიან მიჭირს ეს ფაქტი, რომ შენ
არ მოგწონს ინტიმი, მე ეს მჭირდება ამდენჯერ და ამდენჯერ. თუ შენ ეს არ მოგწონს, არ შეგიძლია, მოდი გავარკვიოთ რა შეიძლება გავაკეთოთ ამ შემთხვევაში, მივმართოთ ექიმს, მივმართოთ სექსოლოგს, მივმართოთ ფსიქოლოგს და მამაკაცმა უნდა მისცეს ამ ლაპარაკის შემდეგ ამ ქალბატონს დრო, რომ ქალბატონმა დაფიქრდეს, გამოასწოროს თუ რამის გამოსწორება შეიძლება, 1 წელიწადნახევარი ან 2 წელი მაინც უნდა მიეცეს ამ ქალბატონს, სანამ მამაკაცი მიიღებს რაღაცა გადაწყვეტილებებს. თუ შეამჩნია, რომ ქალი არაფერს არ აკეთებს, არ აინტერესებს, ფეხებზე კიდეა ბოდიშით და ასე შემდეგ, მაშინ აქ მამაკაცმა შეიძლება უკვე რეალურად იფიქროს, იმიტომ რომ თუ საყვარელია საჭირო იმისთვის, რომ ოჯახის შენარჩუნება შედგეს, ანუ ღალატია საჭირო, აქ უკვე ოჯახი აღარ არსებობს როგორც ასეთი. მაგრამ თუ მამაკაცმა შეამჩნია, რომ ქალბატონი ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ეს გამოასწოროს, მაშინ მნიშვნელოვანია, რომ მამაკაცმა იქონიოს მოთმინება, მისცეს დრო, იმიტომ რომ სექსის გარდა ოჯახი და სიყვარული კიდე ბევრი სხვა ელემენტებისგან შედგება და გადაიტანოს დროებით ყურადღება იმ სხვა ელემენტებზე, დაინახოს ის კაი სხვა თვისებები, რომელიც გააჩნია ამ ქალბატონს სექსუალური პრობლემების გარდა და ამ შემთხვევაში ოჯახი გადარჩება. რასაც გისურვებთ, აუცილებლად ძალიან გააზრებულად მიუდექით ოჯახის შექმნას. მე ამ თემაზე ბევრ ვიდეოებს გადავიღებ, როგორ შეიძლება სწორად ოჯახის შექმნა. მე ვარ იმისთვის, რომ ოჯახები იქმნებოდნენ, არავის არ ღალატობდეს და ქართველები მრავლდებოდნენ და ჩემი ქვეყანა 100 წლის მერე ჯერ კიდევ არსებობდეს. რასაც ყველას გისურვებთ და მომავალ შეხვედრამდე მომწერეთ კომენტარებში თქვენ რას ფიქრობთ ამის შესახებ.